დეპარტამენტის თავმჯდომარე დავით უსუფაშვილი, რომელთანაც დაახლოებით 5 საათი წინ პირადად მივიდა პარლამენტში აწ უკვე ყოფილი თავდაცვის მინისტრი საღამოშიდობის. ბატონო დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ მიიღებთ გადაცემაში მონაწილეობას, მომენატრა თქვენი სტუმრობა ეთერში. ხო, დაბრძანდით. პირველ რიგში სანამ ალოსანიაზე დაგისვათ კითხვას, რა გჭირთ? დაიშალა უმრავლესობა თუ როგორ დასრულდა ბოლოს და ბოლოს გადაცემა? გავყოთ ეს ორი კითხვა, რა გჭირთ? ცალკე უპასუხოთ და დაიშალა თუ არა უმრავლესობა ცალკე, იმიტომ რომ კარგით, მაშინ უმრავლესობა არ დაშლილა. რა გჭირს ამაზე ოდნავ მოგვიანებით? ანუ უმრავლესობის შენარჩუნების შანსი არის? დღეს განვითარებული მოვლენების კვალდაკვალ მხედველობაში მყავს შალვა შაუგულიძე, რომელმაც გადაწყვიტა, რომ ალასანიას დაუჭიროს მხარი. უმრავლესობა მოგესენებათ, პარლამენტში იყო ფორმალური და არაფორმალური. არაფორმალური უმრავლესობა გაცილებით მეტი იყო რაოდენობით, ვიდრე ფორმალური. ასე რომ დღევანდელი მდგომარეობით უკვე გაცხადებული აქვს დღევანდელი მდგომარეობით უმრავლესობაში შემოსვლის ფორმალურად გაერთიანების სურვილი დამოუკიდებელი პარლამენტის წევრების ერთ ჯგუფს, ყოფილი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლებს, რომლებიც ფრაქციის სახით შემოუერთდნენ უმრავლესობას. არის კიდევ სხვა სურვილები, ამის თაობაზე ალბათ მოგვიანებით გახდება ცნობილი. ასე რომ ფორმალური თვალსაზრისით ისე მეორებ, უმრავლესობა არ დაშლილა. უმრავლესობაში მოხდა რგოული გადაადგილებები, ნაწილმა დატოვა, ნაწილი შემოემატა. ასე რომ თავისთავად ფორმალურად არაფერი შეცვლა, თუმცა რა თქმა უნდა ეს არ ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად და პოლიტიკურად ამითი არაფერი მოხდა. რა ჩვენ კოალიცია ქართულმა ოცნებამ პარლამენტშიც და მთავრობაშიც საკმაოდ სერიოზული დანაკლისი განვიცადეთ, იმიტომ რომ თავისუფალი დემოკრატების სახით სამთავრობო წარმომადგენლობას და საპარლამენტო წარმომადგენლობას ჩვენ ყავდა ძალიან მაღალი კვალიფიკაციის და გამოცდილების მქონე პოლიტიკოსთა და პროფესიონალთა ჯგუფი, რომელთა ოპოზიციაში გადასვლა ხელისუფლებისთვის, უმრავლესობისთვის არის რა თქმა უნდა დანაკლისი. მე იმედი მაქვს და დარწმუნებულიც ვარ, რომ ქვეყნისთვის გრძელვადიან პერსპექტივაში ეს დანაკლისი არ იქნება, ვინაიდან ისინი მოახერხებენ ქვეყნის სამსახურის გაგრძელებას უკვე სხვა პოლიტიკური პოზიციიდან. და ჩვენ ასევე მოახერხებთ პარლამენტში ყოველ შემთხვევაში თანამშრომლობას ყველა იმ ძირითად საკითხზე, სადაც ჩვენი ხედვები ერთმანეთს ემთხვევა. რაც შეეხება თავად პოლიტიკურ არჩევანს, ეს პოლიტიკური პარტიების პოლიტიკოსების უდმივი თანამდევი საკითხია, როდის არის სწორი ამა თუ იმ ნაბიჯის გადადგმა, არ არის სწორი, ამას სამორჩეველი ანალიტიკოსები უკეთ აფასებენ. თქვენ როგორ ფიქრობთ, როდის იყო სწორი, ან როდის იქნებოდა, რამდენად იყო დროული? ბატონ დავით, ეს გადაწყვეტილება, მე ამის თაობაზე განვაცხადე და შემიძლია გავიმეორო კიდევ ერთხელ, რომ ბოლო 10 დღის განმავლობაში განვითარებული მოვლენების ყველა ძირითადი მონაწილე ზედმეტად აჩქარდა გადაწყვეტილებების მიღებაში და ასეთ პროცესებს ჭირდება უკეთესი მენეჯმენტი ყველა მხრიდან, რათა არ დაზიანდეს ქვეყანა, თუნდაც მოკლევადიან პერსპექტივაში. ანუ თქვენი მთავარი მენეჯერი თქვენი არა, ხელისუფლების მთავარი მენეჯერი არის ირაკლი ღარიბაშვილი. ამ შემთხვევაში მასაც უწუნებს მენეჯმენტს? ქვეყნის მთავარი მენეჯერია, ამას უაში მე რა მენეჯმენტზე ვსაუბრობ. აქ ეს არც ერთ ერთ ადამიანს არ ეხება, ბევრ ადამიანს ეხება, ბევრ ადამიანს გვეხება, ყველა ვინც ვიყავით ამ პროცესში ჩართული, თავიდან თუ შუაში თუ ბოლოში. იმიტომ რომ არავინ არ არის დაზღვეული რომელიმე უწყებაში რაიმე პრობლემებისგან და თუ სადმე სამართალდამცავი ორგანოები გადაწყვეტენ გარკვეული უფლებამოსილების ფარგლებში ღონისძიებების განხორციელებას, ეს არ შეიძლება და არ უნდა მივიდეს ამ მასშტაბის პოლიტიკურ კრიზისამდე. და ამისთვის უნდა გადაიდგას სპეციალური ნაბიჯები, რომ ეს ასე არ მოხდეს. და პირიქით, არ უნდა გადაიდგას ისეთი ნაბიჯები, რომელიც პირიქით ხელს უწყობს ან ნავთსასხამს ცეცხლზე, როგორც იტყვიან. იმიტომ რომ მოსახლეობა იყო დღეს ჩაწერილი უკაცრავად ქვეინებათვით, გაგაცხვეტინებთ ქრონიკის რეპორტაჟში, სადაც ადამიანები ამბობდნენ, რომ ხელისუფლება არის ვალდებული უფრო მეტი სიცხადე შეიტანოს. რა ხდება რეალურად? რა ხდება? იჭერენ ირაკლი ალასანიას? თქვენი მოლოდინი როგორია? ამას არ გეკითხებით უბრალოდ სიტუაციის დრამატიზებისთვის. გუშინ გვიან ღამემდე იყვნენ პრემიერის კაბინეტში, პრემიერის, რომელმაც ავანჭურისტი ღალატე უწოდა ალასანიას, მთავარი პროკურორი და მისი მოადგილე. გაჩნდა ესეთი განცდა, ხომ არ იჭერ? ბატონო, ესე იგი ალასანიას დაჭერა რომ ჰქონდეს ღარიბაშვილს ამოცანად,
როგორმე სვანაერთ მოახერხებდა სამსაათიან საუბარი არ დაჭირდებოდა ამისთვის სადმე თან ესე ღიად. მოდი ამ ორ მოვლენებს შორის და შესაძლო კავშირ შორის ასე პირდაპირ დასკვნებს რო გავაკეთებთ და მე საერთოდ არ მგონია რომ ვინმეს დღის წესრიგში დგას ალასანიას დაჭერა, როგორც ეს ცოტა ისე ტერმინია, მაგრამ იძულებული ვარ მეც გავიმეორო, არავის დაჭერას მე მგონი არაპირებს, მაგრამ სამართალდამცავმა ორგანოებმა უნდა გამოიძიონ საქმე, რომელიც გამოძიებას დაიწყეს. მე ამის თაობაზეც პირველივე დღეს განვაცხადე, რომ საქმე ეხება ისეთ სფეროს, ისეთ თემას და თავისთავად ამ გამოძიების თუნდაც იმ ფაქტების და დეტალების გახმაურებამ, რაც უკვე გახმაურებულია, იმ ხელა ზიანი უკვე მიაყენა ამ სფეროს, რომ პასუხისგებლობის ხარისხი რა თქმა უნდა იზრდება, პოლიტიკური პასუხისგებლობის ხარისხი ყველასი, ვინც დაუშვა რაიმე ტიპის დარღვევა ამ სისტემაში, თუ ეს დარღვევა და თუ ეს გამოვლენა და დადგინდა, ან მათ ვინც დაუსაბუთებლად წამოიწეს ამ ტიპის საჯარო ხმაურიანი პროცესი ამავე საქმის გამოძიების დროს. ეს მე მგონი რომ შეიძლება პირველივე დღეებში გააკეთეთ, ჯერ საერთოდ არ იყო ამ დაპირისპირების ასეთი ღია დაპირისპირების ჩაის ფარგლებიც კი გამოკვეთილი, მაგრამ როდესაც ამბობთ ბატონ დავით, რომ არავინ არაფერს არაპირებს, პრემიერ-მინისტრმა თქვა ხაზგასმით, რომ ალასანიას და მის თანამოაზრეებს წინ აქვთ, მის თანაგუნდელებს წინ აქვთ სიურპრიზები. კიდევ ბევრ სიურპრიზს მოისმენენ და შემდეგ შერცხვებათ. იყო ასეთი განცხადება. ამიტომ გაჩნდა ეს, რომ განცდა, რომ რა ხდება, თქვენ ლაპარაკობთ პოლიტიკურ პასუხისმგებლობაზე. მაშინ როცა პირველად მე მოვისმინე თქვენი განცხადება, ასეთი რამ თქვით, ან უნდა აგოს პასუხი ერთმა მხარემ, ან მეორე მხარემ. რა მოლოდინი გაქვთ? ამასობაში მე ძირითადად სხვა რამე ვთქვი ამ განცხადებაში, რომ სამართალდამცავმა სტრუქტურებმა უნდა გამოიძიონ ეს საქმე, მათ ხელი არავინ არ უნდა შეუშალოს ამ პროცესში. მაგრამ გამოვიდა ისე, რომ მათ ხელი შეეშალათ ამ პროცესში, იმიტომ რომ მოუწიათ სხვადასხვა ტიპის დისკუსიებში პირდაპირ თუ არაპირდაპირ ჩართვა, პრესკონფერენციებით, გამოხმაურებებით და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამან არ შემატა დამაჯერებლობა ამ პროცესს და სამწუხაროდ ჩვენ ვერ ავიცილეთ თავიდან იმ მასშტაბის მოვლენები, რაც შემდგომ განვითარდა, იმიტომ რომ ჩემი კოლეგები პარლამენტში, თავისუფალი დემოკრატები, არც ერთ ეტაპზე არასდროს ჩემთან საუბარში თუ არ ვიცი საჯარო გამოსვლებში არ ამბობდნენ იმას, რომ ისინი არიან წინააღმდეგი გამოძიების. და ან მათ დაუშვებლად მიაჩნიათ ის, რომ ვინმე მეჭვი შეიტანოს ამ უწყებაში, რაიმე პრობლემების არსებობაში. როგორც ჩანს, აი ამ პროცესში მეტად და უკეთ გააზრებული რომ ყოფილიყო ყველანაბიჯი, მე კიდევ ამას ვამბობ და ამის იქით ვერ წავალ, მაგრამ წავალ სხვა მიმართულებით. ჩვენ არ გვექნებოდა ეს მდგომარეობა, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებით, საგარეო პოლიტიკური მიმართულებით, ძალიან საქმეში ჩართულმა სამმა მინისტრმა, თავდაცვის, ევროინტეგრაციის, საგარეო საქმეთა მინისტრმა, ამ სამ უწყებას პრაქტიკულად საგარეო ურთიერთობების, არ ვიცი, 90% მოდის მათზე. ეს იქნება ნატოში ინტეგრაციის პროცესი თუ ევროინტეგრაციის პროცესი და ყველა სხვა მიმდინარე მოვლენები. ჩვენ უნდა ვიყვანოთ საგარეო პოლიტიკას ევროინტეგრაციამდე და ნატოში ინტეგრაციამდე. უამრავი სხვა საქმეა, უამრავი სხვა რამა და ადამიანები, რომლებიც ამ პროცესში იყვნენ ჩართულნი და მათ მიყავდათ ეს საქმე და მე ყველას შევახსენებ, რომ ეს ხალხი ჩვენ პარლამენტმა პრემიერ-მინისტრის წარდგინებით სულ 2-3 თვის წინ კიდევ ერთხელ დავამტკიცეთ მთავრობის შემადგენლობაში და მათ დობა გამოუცხადეთ და რა თქმა უნდა დღეს მათი მხრიდან გადადგმული ნაბიჯი და იმ ტიპის განცხადებები, რომელიც მაინც თვლი რომ იყო ნაჩქარევი და იყო ცოტა იყოს ემოციურ ფონზე, რომ ქვეყნის მიმართულება და მისი განვითარების კურსი იცვლება და საფრთხეშია ერთი მხრივ და შემდგომ მათი წასვლა თანამდებობებიდან თუ მათი გათავისუფლება ერთის და წასვლა ორის, ამან რა თქმა უნდა უამრავი კითხვა გააჩინა გარეთ, რომ რა ხდება საქართველოში, რატომ ხდება ასეთი მოვლენები და ჩვენ გვიწევს და მოგვიწევს დღესაც და ხვალაც და კიდევ რამოდენიმე კვირის განმავლობაში ალბათ ყველასთვის იმის განმარტება. დღეს მე მქონდა რამოდენიმე შეხვედრა ჩვენს ელჩებთან, უცხოელსტუმრებთან, რომლებთანაც ცოტა არ იყოს გაუგებარია რა ხდება და რა ხდება. გაუგებარი რა კითხვით არის ბატონო დავით? ანუ კითხვები რა მიმართულებით გაჩნდა? ხელისუფლებაში რა ხდება თუ იმ განცხადებების კვალდაკვალ, რომელიც ამ სამმა მინისტრმა გააკეთა? ორივე კურსით არის კითხვები.
ამიტომ მე საჭირო ჩავთვალე და როგორც პარლამენტის თავმჯდომარე პარლამენტის სახელით გავაკეთე განცხადება და მე ყველა სიტყვაზე პასუხს ვაგებ რაც იქ თქვი, რომ ქვეყნის კურსი, მისი განვითარების ვექტორი არ იცვლება. ეს არის დადგენილი პარლამენტის მიერ, ეს არის ასახული სამთავრობო პროგრამაში, ეს არის ჩვენს არაერთ რეზოლუციაში. ამის თაობაზე ძალიან დაწვრილებით ისაუბრა პრემიერ-მინისტრმა, ამაზე ვსაუბრობ ჩვენც, მაგრამ ერთია კურსი არ შეცვალო და მეორეა რა ტემპით მიდიხარ იმ დასახული ამოცანებისკენ. ფაქტია, რომ ჩვენ ტემპი შეგვიმცირდა, იმიტომ რომ ჯერ ერთი გამოგვაკდა ხალხი, ვინც ამ საქმეს მიყვებოდა, და დარწმუნებული ვარ, მოიძებნებიან მათი კვალიფიციური შემცვლელები, მაგრამ ამას დრო ჭირდება, გადაწყობა ჭირდება. მეორე მხრივ, ეს ჯერ ცოტა ადრე ამას საუბარი, მაგრამ თავის დროზე ალბათ თითქო, ამას დიდი დრო არ უნდა დაჭირდეს. მეორე მხრივ, მათი განცხადებები, სწორედ იმ ადამიანების, ვინც იყო უშუალო კონტაქტზე თელს დანარჩენ გარე სამყაროსთან. მათ მიერ მოსმენილი განცხადებები, ერთხელ წარმოვიდგინოთ, რომ ჩვენ მოვისმინეთ, თქვათ, არ ვიცი, ამერიკის შეერთებული შტატების წამყვანი სამი თანამდებობის პირის განცხადება რაღაცის თაობაზე. რა თქმა უნდა, ჩვენ გვიჩნდება განცხადება, რომ ეს ხალხი რაღაცა მართალს ლაპარაკობს, აბა, რატო არ უნდა ვენდო ადამიანებს, რომლებიც ციყო ადმინისტრაციის განცხადება. ამიტომ ესენი გაჩნდა. ეხლა ეს რომ მოხდა, შეიძლებოდა თუ არა ამის თავიდან აცილება, მე იმას წუხვა, რომ შეიძლებოდა, იმიტომ რომ ზოგჯერ არის მოვლენები, როდესაც შეგიძლია თქვა, რომ ეს შეუძლებელი იყო, გარდაუვალი იყო და ეს გასავლელი ეტაპია. აქ შეიძლებოდა ყველა მხარეს ცოტა მეტი დაფიქრება რომ გამოეჩინა ამ ნაბიჯების გადადგმაში. მე ამ შემთხვევაში არ მინდა ისე გამოჩნდეს, რომ აი რაღაცა ვიღაცებში ვხედავ პრობლემას და ამ შემდეგ ჩვენ ძალიან კარგად უნდა დავფიქრდეთ. პირველ რიგში კოალიცია ქართული ოცნება. და როდესაც ვიღებთ პასუხისგებლობას ქვეყნის მართვაზე, რა თქმა უნდა, ამ ქვეყნის მართვის სტილი და ჩვენი ყოველი ნაბიჯი არის ყურადღების ცენტრში. და ახლა უცხოეთზე რო საუბრობ, ეს არაფთან ნიშნავს იმას, რომ რაიმე ფორმით ნაკლებ ყურადღებას ვაქცევ ჩვენს მოქალაქეებს. რა თქმა უნდა, პირველ რიგში ჩვენს მოქალაქეებთან ვართ დანგარიშვალდებული და პასუხისგებელი, ამიტომ ჩემი მხრიდან იმ ადამიანებზე რაღაცა ძალიან ისეთ ტონში საუბარი, ვისთან ერთადაც დღემდე მოведით, ერთად ვიბრძოდით, ერთად შრომობდით, იმ მოქალაქეებსაც უჩენთ კითხვებს, რომ იმარა რითი ვარ დაზღვეული, რომ აი სხვა მინისტრი, რომელიც გვერდჩიმიძის ახლა ხვალ არ აღმოჩნდება ასეთივე კარცეცხლში. ან ის კარგად დადგება და არ იტყვის, რომ სოფლიონების კურსი შეიცვალა და ასე. ცოტა მეტი მოქმედება, რომ არ დავაზარალოთ ქვეყანა. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ასეც იქნება, ყოველ შემთხვევაში პარლამენტში მე მქონდა რამოდენიმე შეხვედრა თავისუფალ დემოკრატების წარმომადგენლებთან, საპარლამენტო წარმომადგენლებთან, მქონდა შეხვედრა ელასანიასთან დღეს. ჩვენ ვისაუბრეთ რამოდენიმე საკითხზე, რაზეც მანამდე მინისტრობის დროს ქონია საუბარი, ეს შეეხება სახელმწიფო მნიშვნელობის საკითხებს. მან საჭიროთაც ჩათვალა, რომ როგორც გადამდგარმა მინისტრმა იმ კონკრეტულ საკითხებზე გვესაუბრა და ცხადია ვისაუბრეთ მომავალ საპარლამენტო ურთიერთობებზე. მე არც მაინცდამაინც ველოდი სხვას, მაგრამ კიდევ ერთხელ მივიღე მისი მხრიდან მისი დაპირება, თუ არ ვიცი, განაცხადი, რომ თავისუფალი დემოკრატები რჩებიან იმ კურსის ერთგულნი, რაც კოალიციას აქვს გაცხადებული, რაც შესაბამისობაშია მათ ამოცანებთან საშინაო და საგარეო პოლიტიკაში. ამიტომ ძირითად საკითხებზე მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ გვექნება მჭიდრო თანამშრომლობა. ბატონო დავით, თქვენ იყავით ყველაზე ახლო პარტნიორები, პროდასალური ნაწილი, მოკლედ ქართული ოცნების პირდაპირ რომ თქვათ. მე ერთი კითხვა მინდა დაგისვათ თქვენ, როგორც პარლამენტის თავმჯდომარეს. აი, ბძანეთ, რომ დღეს ირაკლი ალასანიასთან ქონდა ძალიან საინტერესო საუბარი იმაზე, რაზეც მანამდეც გისაუბრიათ. ერთხელ მაინც თქვენს პარტნიორებს თუ უთქვამ თქვენთვის, თუ გამოუხატავთ საკუთარი შეშფოთება ქვეყნის საგარეო კურსის ცვლილებასთან და კავშირებით. ერთხელ მაინც საფრთხეებზე თუ კი უსაუბრიათ, რომ თუნდაც თქვენ რაც ბრძანეთ, რომ შენელებულია ტემპები. ხა, მე ტემპის შენელებაზე ვისაუბრე აი ამ დღეებში, როდესაც სამინისტროები აღმოჩნდა. კარგი, ეს მოხდა ამ დღეებში, მანამდე თუ ქონდათ ამ თემებზე მათთან საუბარი. ეს დღეები და უახლოესი დღეები თუ კვირები, რა თქმა უნდა, იქნება მნიშვნელოვანი ეტაპი, პრემიერ-მინისტრი მიემგზავრება ბრიუსელში ასოცირების საბჭოს შეხვედრაზე და ეს მნიშვნელოვანი ადგილი იქნება, სადაც ის გაფანტავს ამ ეჭვებს და თუ რაიმე კითხვებია პასუხს გასცემს. მე მივდივარ ჰააგაში და იქვე იქნება შეხვედრები, ასევე ბევრი მიმართულებით წელდება მუშაობა და ურთიერთობა. თავად თავისუფალი დემოკრატები საპარლამენტო დელეგაციებში არიან, ბატონ ზურაბაშიძე მიემგზავრება ხვალ თუ ზეგ
Moldovaši sarčori organizebaz da medartsunebuli varom ikis satando tsarmoachens kveqanas amto am tvalsazrisit problemebs ver khedav rats shekheba problems prosot kho khtebit rasvo gada gada ulakhav problemebs ver khedav tore chavarna ro gvaqs akhle es faktoda manamde tu saubriat ertkhel mains tkuentan am temaze am saptkhebs ara am mashtabis saptkhebze chven saubari arkhonia ჩვენ საუბარი ქონია არამხოლოდ თავისუფალ დემოკრატებთან, არამედ ყველა პარტნიორთან კოალიციის და მას შემდეგ რაც ჩვენ კოალიციაში ვართ, ჩვენ არ დაგვიყვია პარტნიორები, თავარ პარტნიორებად და ნაკლებად თავარ პარტნიორებად, კი ასე იყო ირაკლი ალასანიას პოლიტიკაში შემოსვლა უკავშირდება რესპუბლიკური პარტიის ახალი მემარჯვენეების ინიციატივებსაც ალიანსის შექმნის თაობაზე. შეგახსენებთ, მას თავიდან პოლიტიკური პარტია არც ჰქონდა შექმნილი და თავიდან არც კი ფიქრობდა ამაზე. Da mere mere ასე ვთქვათ მივიდა ლოგიკურ დასკვნამდე, ასე რომ ჩვენ რა თქმა უნდა გვაკავშირებს საერთო წარსული, იქ წარსულში იყო საამაყო ეპიზოდებიც, ზოგჯერ არც თუ საამაყო, ამაზე პასუხისგებლობის ჩვენ წელს რა თქმა უნდა ვატარებთ, მაგრამ კოალიციის შიგნით კიდევ მეორე ჩვენ ასე პარტნიორები არ დაგვიყვია. მე არ ვიცი შესაძლოა ზვიადძიძი გურთა კაცლებით ხშირად მისაუბრია ქვეყნის პრობლემებზე, ვიდრე ირაკლი ალასანიასთან, იმიტომ რომ ზვიადი პარლამენტშია და ირაკლი არის ყო პარლამენტში. მაგრამ ჩვენ ბერუზებს ბევრ ამაზე საუბრობდით, რესპუბლიკური პარტიას არაერთხელ მიუმართავს პარტნიორებისთვის სხვადასხვა ინიციატივებით კონკრეტულ საკითხებზე, სულ თვენახევრის წინ უფრო კომპლექსურ თემებზე მიუმართეთ ჩვენს პარტნიორებს და მე ველოდი რომ სწორედ კოალიციის შიგნით, კოალიციურ ფორმატში თავისუფალ დემოკრატების მონაწილეობით ჩვენ განვიხილავდით და მივიღებდით გადაწყვეტილებებს ჩვენი საქმიანობის ეფექტურობის გასაზრდელად ქვეყნის შიგნითაც, ქვეყნის გარეთაც, დემოკრატიული დღისწესრიგის უფრო დასახვეწად, რომ რა არის გასაკეთებელი და რამოდენიმე ისეთი უბნის, ვთქვა, ნიშნულოვნად წინ წამოსაწევად, სადაც შესაძლოა ნაკლებ პრიორიტეტულ ყურადღებას ვაქცევთ. ანუ მანამდე მათთან თქვენ ამ თემაზე საუბარი ამ საფრთხეებზე არ ქონდათ პირდაპირ? რადგან მიმეორებ კითხვას, მე ახლა უნდა მივხვდე, ალბათ რომ ამ კითხვის მიღმა იგულისხმება ის, ჩვენ რამე გეგმა ხო არ გვაქვს და ასე ხო არ მოქმედებთ. უი არა, თქვენ უფრო სხვაგან წახვედით. მე არა, ესე იგი მე არა, მაგრამ აი მე შეიძლება წავიდეს. არანაირი კონტექსტი არ არის. მე შემიძლია პირდაპირ მაინტერესებს. კი ბატონო, მე შემიძლია ყველა შესაძლო ხერხით, არ ვიცი, დავადასტურო პატიოსანი სიტყვა მოგცეთ თუ არ ვიცი სპარაერაც როგორ თქვა, რომ არანაირი რამე ესე ვთქვათ შეთანხმებული მოქმედებები, რომ აი ახლა ასე ჯობია, ისე ჯობია და ასე შემდეგ, ეს არ ყოფილა და არც ამ წუთში არ არის. მე მქონდა ირაკლი ალასანიასთან, მინისტრ ალასანიასთან შეხვედრა იმ დღეს, როდესაც მოვლენები მე ესე დრამატულად განვითარდა, დილით 12 საათზე შეხვდით ჩვენ ერთმანეთს და მქონდა საუბარი ძალიან ისეთი შვიდი იმის თაობაზე, რომ გაჩნდა საკითხები, პრობლემები, რომელსაც კოალიციურ სისტემაში უნდა გაეცეს პასუხები, მაგრამ მე შემდგომა მოვლენებმა იქ ახალი საქმეები გამოჩნდა, მე მისი განცხადება, მე გადაწყვეტილება გადაყენების თაობაზე, ამან ძალიან ფორსირებული ტემპი წაიყვანა პროცესი. გაქვთ ინფორმაცია ამ საქმეზე? პულიც საბჭოს ხდომაზე შევთანხმდით, რომ თავდაცვის სამინისტროში მიმდინარე გამოძიებას პოლიტიკური შეფასებები არ მოყვებოდა, გავეცანი პროკურატურის მასალების დიდ ნაწილს და აშკარად ჩანს კორუფციული გარიგებები, სერიოზული ფინანსური დარღვევები და ასე შემდეგ. ეს დავით საგანელიძის უმრავლესობის ლიდერის განცხადება, რომელმაც ძალიან დიდი კითხვის ნიშნები გამოიწვია. თქვენ პარლამენტის თავმჯდომარეს გაქვთ თუ არა ინფორმაცია რეალურად ამ გამოძიების შესახებ? საქმის მასალების პირდაპირ წვდომაზე მაქვს ამ შემთხვევაში საუბარი? მე საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარეს არც პირადად, არც ინდივიდუალურად, არც კოლექტიურად, არც რაიმე წრეში, ეს პოლიტსაბჭოს თუ სხვაგან სადმე, არ ქონია შეხება არანაირ მასალასთან, არც წერილობით, არც ელექტრონული ფორმით. არ დაგაინტერესათ რა ხდებოდა ქვეყანაში ამ ხელა სკანდალი? რა მაინტერესა, იცით რამდენად მაინტერესებს, მაგრამ ხელი არ მიმიწვდება. ეს არ არის ის მასალები, რომელიც მე შეიძლება გამოვითხოვო და ვნახო. მე სწორედ ამიტომ გეკითხებით. ამიტომ პოლიტსაბჭოზეც და ყველა სხვა შეხვედრაზე საუბარი კონკრეტიკაზე, საქმის თაობაზე, კონკრეტიკაზე, ჩემი თანდასწრებით არ გაცილებია იმ ფარგლებს, რაც პირველივე დღეს პროკურატურის განცხადებაში იყო მოყვანილი. იმიტომ რომ პროკურატურის განცხადებაში უკვე იყო თემები, რომ იყო ტენდერი, იყო ეს გადახდილი ამდენი, არის 4 მილიონის ეჭვი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამის იქეთ რაიმე მასალა, დოკუმენტი ასეთი ფორმით, ესეთი ფორმით, ჩემი თანდასწრებით არანაირ პოლიტსაბჭოზე არ განხილულა, თუმცა ის საკითხები, რაც პროკურატურის მიერ იყო წინ წამოწეული, ამის თაობაზე რა თქმა უნდა ყოფილა საუბარი.
ეს არის რეალობა. მე ისეთი კითხვა უნდა დაგისვათ, რაზეც ვიცი, რომ ან დამცინებ წინასწარ, ან უბრალოდ არ მიპასუხეთ, მაგრამ უნდა დავსვა ეს შეკითხვა. რამეს მოვიფიქრე, მაგრამ არ დაგცინებ. პოლიცსაბჭო, რომელსაც ესწრებოდა ბიძინა ივანიშვილი და რომლის შემდეგაც გავრცელდა ინფორმაცია, რომ ნომერი პირველი მან ძალიან დიდი საყვედურები უთხრა რესპუბლიკურ პარტიას და ნომერი მეორე ძალიან დაიძაბა სიტუაცია ივანიშვილსა და ალასანიას შორის და იქ იყო საუბარი იმაზე, რომ კორუფციაში იყო ჩართული მინისტრის უცხება. შეგიძლიათ ეს დამიდასტუროთ ან უარყოთ ეს ინფორმაცია? და ახლა მეგეთ ფიზიკურ გაწევ გამოწევაზეც იყო საუბარი ღარიბაშვილსა და ზურაბაბაშვილს შორის, თუმცა ეს გავრცელდა და მე ვალდებული ვარ, რომ ეს ვიკითხო. ჯერთი მე საინტერესოა და ესე იგი მინდა დავიწყო იმ ჩიტის მოძებნა, რომელიც მსგავს ამბებს გამოიტანს ხოლმე. ფეისბუქი მხოლოდ ამით იყო გადაჭრილი. ვიცი და თყარობებს იყო მითითებული ესე იგი, რომ ჩიტმა ეს თქვა, ის თქვა და ასე შემდეგ. მინდა გითხრათ, რომ ზოგჯერ ამ ჩიტს სწორი ინფორმაცია გამოაქვს ჩვენი შეხვედრებიდან. ზოგჯერ არც თუ სწორი. ეს თქვა ძალიან პროფესიონალ ჩიტთან გვაქვს საქმე, იმიტომ რომ თუ სწორი საქმეები იქნება, მაშინ რეჩვი შეიძლება გაჩნდეს რაღაცებზე და პროფესიონალი ჩიტია, რომელიც საქმეებს ესე იგი ასე გამოიტანს ხოლმე გარეთ. არნერ გაწევ გამოწევა და შეხლა შემოხლა და ფიზიკური რაიმე მსგავსი არაფერ შევსრები ვარმე. ასევე ჩემი თანდასწრებით გამართულ შეხვედრებზე დაძაბული საუბარი ყოფილა, მაგრამ ამ დაძაბული საუბარი ეს რაიმე ისეთი ზღვარი არ გადაუკვეთია, რომ ადამიანებს რამე პრობლემა გაჩენოდა ჩემგომი ურთიერთობის. ამის კაფეო მაგალითია თუნდაც ის, რომ ირაკლი ალასანია ბატონ ბიძინა ივანიშვილს გუშინაც შეხვდა და ეს შეხვედრა რაღაცნაირად ისე მოხდა, რომ ჩემი თანდასწრებით დაიგეგმა ერთ-ერთ საჯარო ღონისძიებაზე და მე ვარ ის ინიციატივა იყო. რადგან თქვენი თანდასწრები დაიგეგმა ეს ახალი რაღაც. მე მგონი ორივეს. ანუ თქვენ ეს ხლებოდა ძალიან იქ არის 50 კაცი იყო, ასე რომ ეს არ არის რაღაცა. ანუ კოალიცია იყო ჩართული იმაში, რომ ეს შეხვედრაში. არა, კოალიცია არ არის, საჯარო ადგილზე, სულაც სხვა ესეთ საჯარო ადგილზე, სადაც მოხდა შეხვედრა, ასე რომ ეს არ ყოფილა რამე კონსპირაციული დაგეგმვა ან შეხვედრაში. მე ის თქვა მინდა რომ არა, არა, ერთი წუთი სანამ რამეს ეთქვით გააგრძელებ. ამ შეხვედრასთან დაკავშირებით, რის გამო შედგა ეს შეხვედრა? იმიტომ რომ არა, მე დამწერ შეხვედრაში უთიერთობა ები თუ იმის გამო რომ იგივე ალასანიას გაფრთხილება მიეცა ივანიშვილის მხრიდან რომ ძალიან ბევრიც არ უნდა იხმაუროს. არა, ასეთი გაფრთხილებები თუ ასეთი ამბები შეხვედრების გარეშე შეიძლება ახლა ეს არ არის. მე მგონია რომ იყო განცდა რომ აი იმ ფორმატებში რა ფორმატებში იყო მსჯელობა მსჯელობის ვერ მოხერხდა ასთა ურთიერთგაცვლა და მე მგონი ეს იყო ურთიერთგაცვლა ორივე მხრიდან როგორც ჩანს ორივეს კონდათ საქმელი თუ სასაუბრო და ამიტომ შედგა ეს შეხვედრა. მე ეს იმის მაგალითად მომყავს, რომ რაიმე ამ ტიპის დაპირისპირებები და რაღაც არ ყოფილა. რაც შეხვა რესპუბლიკურ პარტიას. მე დავინტერესდი ამითი და გადავწყვიტე შევისწავლო ესე იგი ბოლო 2 წლის მედიაში ყველაზე უფრო ხშირად ხსენებული პარტია რომელი ამ კონტექსში, რომ ესე იგი რესპუბლიკელებს ეს უქნეს, რესპუბლიკელებმა ეს ქნეს, რესპუბლიკელებმა ის დაგეგმეს, ისიც მოვისმინე, რომ ეს ყველაფერი რესპუბლიკელების დაგეგმილია. ესე იგი ჩვენ დავიწყეთ რაღაცა პროცესი, მე რეალასანიას ესე იგი უვიძგეთ, ის გარეთ გავიყვანეთ, ჩვენში კი დავჭირთ ასე შემდეგ. მე ამ თეორიების მომხრეებს უსურვებ, რომ ესე იგი გააგრძელონ გართობა. აი ეს გართობა ჯობია ბევრ სხვა ტიპის გართობას, რომელიც ჯანმრთელობის უფრო საზიანოა. გააგრძელონ ეს გართობა. რაც შეეხება იმას რესპუბლიკელებსა და ბიძინა ივანიშვილს შორის თუ რესპუბლიკელებსა და სხვა პარტნიორებს შორის არის თუ არა ასთანაცვლა გამოცვლა და ხან კამათი. შეუძლებელია რა არის? რა თქმა უნდა არის. ისეთი კონგლომერატია წარმოუდგენელია რა თქმა უნდა არის. მე ახლა მოვიდა პოლიცსაბჭოდან, სადაც საკმაოდ ესე იგი საინტერესო კამათებიც ჰქონდა სხვადასხვა საკითხებზე. რა თემებზე? ერთი მაინც კარგით, ერთი გითხარი. ჯერ არა, მე მომავალ კვირას გვაქვს ჩვენ ბიუჯეტის განხილვას ვაპირებთ ამ თემებზე და ბევრ სხვა თემაზე. მოკლედ, მელშიც ესე იგი ჩვენ გვაქვს გარკვეული პოზიციები, ამ პოზიციების ახსნას ვცდილობთ და მე დარწმუნებული ვარ მოახერხებთ კოალიციის შიგნით. ამასობაში ჩვენ ვამბობთ იმას, რომ რესპუბლიკური პარტია არის პოლიტიკური პარტია თავისი პლუსებით, მინუსებით. ჩვენ არ ვართ არავისე უკეთესი, მაგრამ არც არავისე უარესი. არ გადაგვიბრუნებია მთები ამ ქვეყანაში და ჩვენ არ ვთვლით რომ მივახციეთ რაღაც სასწაულებს, თუმცა ვერც სხვა პარტიებს ხედავთ რომლებმაც რამე სასწაულები ჩაიდინეს. ამ თვალსაზრისით ჩვენ ვართ პოლიტიკური პროცესის მონაწილე, პოლიტიკური სუბიექტი, გუნდი, რომელიც გამოირჩევა ერთიანობით, ამასობაში მრავალფეროვნებით. ხშირად არის ხოლმე რომ აი რესპუბლიკელმა ამანეს თქვა, აი პარზაქარმაშვილი თქვა, ზურაბიშვილი, ბერძენიშვილი, უსუფაშვილი, ხიდაშვილი, დიახ
ჩვენ გვაქვს ჩვენი ინდივიდუალური ხედვები, მაგრამ პარტია, გუნდი, ვართ შეკრული, დიდი ხანია, ასეთები ვართ და ვართ პარტნიორები და ჩვენ არასდროს არავის არ გვიღალატია. აპირებთ რომ 2016 წლამდე დარჩეთ, იგივეს ამბობდნენ ალასანიას თანაგუნდელებიც. ქართულ ოცნებაში, კოალიციაში. ჩვენ კოალიციაში ვართ მანამ სანამ საქმე კეთდება, და მე დარწმუნებული ვარ 2016 წლამდე არის ძალიან ბევრი საქმე გასაკეთებელი. ანუ არ გამოვიცხოთ რომ ერთ დღეს თქვენგანაც მოვისმინოთ, მაშინ ასეთი რა მანამდე დარჩებით სანამ საქმე კეთდება. რას ნიშნავს? ანუ ბოლომდე მიიყვანთ ამ ვადას? Tu არის შანსი რომ საქმე კეთდება, საქმეში მონაწილეობ, საქმეს ვაკეთებთ, საქმისთვის ვართ კოალიციაში და ჩვენ დათქვამ სიტყვას და შეთანხმებას არ ვღალატობთ. ამ კითხვაზე ჩემი პასუხია, ჩვენ კოალიციას დავტოვებთ ბოლო. Თუ იმ წავლენ, წავალთ ბოლო ჩვენ. Თუ აღმოჩნდება რომ კოალიციური პარტნიორები გვეტყვიან რომ ვიცით რა აღარ ხერხდება ერთად ყოფნა, ну ახლა არც ისე დავრჩებით ისე რომ ვისხდეთ უსაქმოდ და ჩუმად და მოწყენილები რომ არაუშავს იქნებით 2016 წლამდე. ანუ ეს არის ჯამრთელი პოლიტიკური პროცესი, მე მოხარული ვარ ვარ სწორედ ამ ტიპის ღია საუბრებში ჩვენს პარტნიორებთან და ამ თვალსაზრისით ეს მხოლოდ კარგია პროცესისთვის, მაგრამ ჩვენ გვაკისრია უზარმაზარი პასუხისგებლობა, ხა ბატონო ინგა, ეს მარტო რესპუბლიკელებს არა, თითოეულ წევს კოალიციის, ჩვენ ავიღეთ ძალიან დიდი პასუხისგებლობა ჩვენს თავზე. ბიძინა ივანიშვილის მიერ მოგებული საპარლამენტო არჩევნები და ეს ასე იყო, ერთმაკაცმა მოიგო ფაქტიურად ეს ასეა. ამ საქმეს ჭირდება ამას გაუჩნდა ბევრს აგრესია ამ დღეებში რომ ხომარ ხდება ისე რომ კოალიციის წევრებს დაავიწყდათო მე ძალიან ბევრი ასეთი მოსაზრება წავიკითხე ვისი წყალობით მოვიდნენ ხელისუფლებაში ეს გაჩნდა ალასანიას გუნდის მიმართაც ასეთი მოსაზრება არ ამგონია რომ ეს ვინმეს უნდა დაავიწყდეს მაგრამ ამასობაში არც ის უნდა გვეგონოს ვინმეს რომ ერთი კაცი გააგრძელებს ამ ქვეყნის გადარჩენას და ყველა მიმართულებით ესე იგი ვისაგებს პასუხს ყველაფერზე. ჩვენი წილი პასუხისგებლობა ყველამ უნდა ავიღოთ. მთავრობამ, პარლამენტის თითოეულმა წევრმა. ესე იგი არ არის ეგრე საქმე რომ ესე იგი ურემი გადაბრუნდება რაიმე თვალსაზრისით და უი ჩვენაშუაში ვართ ეს ხო ბიძინა ივანიშვილის კოალიცია იყო და ბიძინა ივანიშვილს უნდა ეზრუნა, მას უნდა მოეგვარებინა ასე თუ ისე და ასე შემდეგ. ამ თქვენ დიპლომატიური ნათქვამის მიღმა ეხლა მეორე რამეც წავიკითხე. არც ისე არის საქმე რომ ერთ კაცს ავკიდოთ პასუხისმგებლობა და არც ისე არის საქმე რომ ერთმა კაცმა მართოს ქვეყანა, ესეც შეიძლება რომ ამოვიკითხოთ ქვეყანას. ეს ამ კაცის თავარი პოლიტიკური განაცხადი იყო. გაიხსენეთ, თითი მოვიდა ბიძინა ივანიშვილი. მაგრამ მართავს ახლა დღეს ეს ადამიანი. როგორ არ მართავს? პოლიციაჭოზე გესწრებათ უმრავლესობის შეხვედრებზე. მე პრეტენზია ბიძინა ივანიშვილს. გამოვიდა ალასანია თავის გუნდთან ერთად და გააპროტესტა, რომ აქ რაუნდოდაო ივანიშვილს. გუშინ წავიდა ივანიშვილი შეხვდა. ანუ პროტესტი რა, აქ არ შეხვდები, სხვაგან შეხვდები. ეს ემოციურ ფონზე იყო ბევრი რამე ნათქვამი და ზოგადად პოლიტიკოსები თუ ისწავლით პირველ რიგში მე მერე სხვები, რა ხარისხით, არ ვიცი განსაჯეთ თქვენ, რომ ემოციები არ არის ჩვენი საქმე, ემოციები აი შოუში თქვენ ყავთ ხოლმე აქ ისეთ ხალხი რაღაცა და ენერგეტიკა მიდის, ხალხი გიყურებთ, მე ნერვიულობენ, რომ ესე იგი ეს რა ხდება, ვიძაბებითო, მე მაინც გიყურებენ. ესაც ნერვიულობენ, ხალხს აინტერესებს რა ხდება ხელისუფლებაში. პოლიტიკოსებმა უნდა მოახერხოთ ემოციების გარეშე საქმის კეთება და ეს საქმე უნდა აისახოს კონკრეტული ადამიანების კონკრეტულ პრობლემებზე, მათ სამუშაო ადგილებზე, მათ პენსიებზე, მათ სოციალურ დახმარებაზე, ახლა ბიუჯეტს ვიღებთ და იქ იქნება ძალიან საინტერესო საქმეები, თავისუფლების მეტხარისხზე, დაცულობის მეტხარისხზე და რაც მთავარია სტაბილურობის განცდაზე. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ხალხს ენატრება, ეს არის ის ხვალინდელი დღე. ამიტომ ჩვენ ამ ყევებით და ამ რაღაცა იწილობით არ უნდა მოუშავოთ ნერვები ხალხს, მაშინ როდესაც ამ ხალხს სხვა ბევრი პრობლემაა გადასაწყვეტი. ბატონო დავით. ბიძინა ივანიშვილთან. მე არ მინდა რომ ჩათვალოთ კითხვას გაურბივარ. ბიძინა ივანიშვილთან მე მქონდა ძალიან ბევრი საუბარი, ძალიან ბევრი თხოვნა. იმის თაობაზე რომ არ დაეტოვებინა პოსტი. ასე როცა თქვენ მძანებთ რომ ერთ პიროვნული და ამ შემდეგ მე მაშინაც ვთვლიდი, ახლაც ვთვლი რომ კიდევ ერთი წელი მისი დარჩენა იმ თანამდებობაზე სადაც იყო, ან რამე სხვა თანამდებობაზე, ასე ვთქვათ, იყო სხვა თანამდებობების ვერსიებიც. აა ის იყო საჭირო იმისთვის რომ სისტემა ყოფილიყო უფრო გამართული. იმ პირობებში არ არის გამართული სისტემა? ივანიშვილის პირობებში, ივანიშვილის ღია მონაწილეობის პირობებში, ჩემი აზრით და ამას ვამბობ ხმამაღლა, მე არ ვიცი ეს ვინმე ეწყინება, ეს ამოვნება, ასე იქნება, ისე იქნება, როდესაც როლზე მესაუბრებით, ხო ივანიშვილზე ამის გამო გეუბნებით. მისი დარჩენით კი არ უნდოდა მას და არ უნდა პოლიტიკაში დიდი ხნით ყოფნა, გასაგებია მესმის, არც მე მინდა რომ არა ივანიშვილის გამოჩენა, მეც ახლა ვიქნებოდი სამეს ყვაგან, მაგრამ მოხდა ასე და არ უნდოდა, მაგრამ
კიდე ერთი წელი საპრეზიდენტო არჩევნების შემდგომ, ჩემი აზრით იქნებოდა ძალიან ბევრი რამის დამასტაბილირებელი და გზაზე დამყენებელი. Ну, мохта, асе როგორც мохта, амито მე ის პრეტენზია კი არ მაქვს მასთან რომ რამეში ერევა არასწორად თუ რა ვიცი არა დროულად ასე შემდეგ. მე ის მაქვს რომ ესე იგი ჯობდა უფრო მეტად ჩარეულიყო და პასუხისგებლობა ის რაც ერთად ავიღეთ იმ ინფორმატით გაგვეგზელებინა. იმიტომ რომ კოალიციებს, პოლიტიკურ პარტიებს იმ ტიპის ახალ სტილზე გადაწყობა ქვეყნის მართვის რაც აუცილებელია ჩვენთან ჭირდება გაცილებით მეტი მუშაობა. ეს არ არის უბრალოდ ქვეყნის მართვა, იმიტომ რომ ჩვენი ამოცანა იყო და რჩება მახინჯი სისტემის შეცვლა ჯანმრთელი სისტემით. და როდესაც პრესინგი იზრდება და ვარ თუ არა უმრავლესობა დაიშალა თუ არ დაიშალა ბიუჯეტო არა არა ხელისუფლებამ გამოიწვია. რა რომ მეც მაგას ვამბობ, როდესაც ამ ტიპის პრესინგი იზრდება ზდის ტემპი რამდენია რუსეთი როდის რას ჩაიდენს, ვინ კიდე რა იქნება ამ პრესინგში ვერე ბუნებრივად შეიძლება მიხვიდე იქამდე რომ აგძელებ მართვას, მაგრამ ის რეფორმირება და იმ სისტემის შეცვლა უკვე რჩება უკანა პლანზე. ეს არ უნდა დაგვემართოს, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. გიორგი მარგველაშვილმა რეაქციაში თქვა, რომ ჩემი მისამართით კრიტიკას და თავ დასხმებს, მან უფრო ის შორსაც წავიდა უფრო და თქვა, რომ კრიტიკაც არაა ჭორაობაო და ალასანიას გუნდის მიმართ იყო ეს განცხადება გაკეთებული. წვანე შუქი აუნთო ბიძინა ივანიშვილმაო. ეხა ხომ არ უნდა ველოდოთ თქვენ, როგორც კოალიციის ლიდერი, როგორ ფიქრობთ, ხომ არ უნდა ველოდოთ, რომ ირაკლი ალასანიას მისამართით აინთო უკვე ეს მწვანე შუქი და შესაძლებელია, რომ ყოფილი მოყრები ერთმანეთის ღია მტრებად იქცნენ, ისე როგორც ეს მოხდა გიორგი მარგველაშვილის შემთხვევაში. ვინც ასეთ საკითხებში ელოდება მწვანე შუქს და თუ წითელიანთია, მაშინ ესე იგი უმოძრაოთა. მისი ადგილი არ არის პოლიტიკაში. რას ნიშნავს მწვანე შუქი ამინთოს ვინმე, თუ კი რამე გასაკეთებელია და სათქმელია და გასაკრიტიკებელია და ასე შემდეგ. ვინც ასე იქცევა, აი მიმართავ მოქალაქეებს, ვისშიც ეჭვი შეგეპარებათ, რომ ვინმეს მხრიდან მწვანე შუქის ანთების გამო დაიწყო ვინმეს ქება, ვინმეს კრიტიკა, ვინმეს ჩაძირვა, ვინმეს შეურაცხყოფა, ვინმეს რაღაცა. ჩათვალეთ, რომ ამ ადამიანების აზრს და მათ მოსაზრებებს და მათ საერთოდ არ უნდა გაუწიოთ ანგარიში. იმიტომ რომ არ არის საჯარო ცხოვრება იმ ადამიანების ადგილი, რომლებიც ელოდებიან რამე შუქებს და ფერსაგაყიდებს. მაგრამ ასეთი ადამიანები ხო რეალურად არსებობენ? ქვენს გარემოცვაში, ანუ პარლამენტს გულისხმობს. სხვა გან ადამიანები ვნახეთ, ვინც ამბობდა, რომ ყველა ადამიანები არ არისო ეკაბესელიას განცხადება იყო ეს. მე შუქი, მწვანე შუქის მომლოდინი ადამიანების სიტყვის ფასი ჩემთვის არის 0. არიან ესეთი ადამიანები, რა ვქნათ, არიან. რაც შეეხება გიორგი მარგველაშვილს, გიორგი მარგველაშვილს ჩვენ ალბათ მომვაკვირას უმასპინძლებთ პარლამენტში. მან ჯერ ზეპირი განცხადებით თხოვა და მერე ასევე წერილობით თხოვა, რომ გავითვალისწინოთ მისი სურვილი. საქართველოს კონსტიტუცია ითვალისწინებს საქართველოს პრეზიდენტის პარლამენტთან ურთიერთობის ორ ფორმატს. ერთი ესაა ყოველწლიური ანგარიში ქვეყნის მდგომარეობის შესახებ და ეს ხდება ხოლმე თებერვლის დასაწყისში. მეორე, პრეზიდენტს აქვს კონსტიტუციური უფლება, რომელიც უფლება არ არის მხოლოდ უფლება, არის კიდევ პასუხისგებლობა. მიმართოს პარლამენტს, თუ კი საჭირო ჩათვლის, რომ მას აქვს რაიმე ისეთი მნიშვნელოვანი სათქმელი პარლამენტისთვის. ანუ მას მიეცემა ეს შანსი, რომ გამოვიდეს პარლამენტში. არა, შანსი არა, მას მიეცემა საპარლამენტო ტრიბუნა. ეს არ არის მისთვის შანსი. არა, არა, მას მე ისიც მახსოვს, პარლამენტში მოსულ მარგველაშვილს არც ერთი მთავრობის წევრი არ დახვდა, როდესაც პრეზიდენტი გამოდიოდა სიტყვიდან. პრეზიდენტს დახვდა, ისე როგორც უნდა დახვედრონა. მე არ ვსაუბრობ ამ მთავრობაში, პარლამენტში მივიდა იქ, რომ ვინ როგორ დახვდა, მე არ ვიცი. ასე რომ ეს მას მოусმენთ, იმიტომ რომ ის საკითხები, რომელიც ახლა დღის ეს შექში გაჩნდა, არ უნდა განვიხილოთ მხოლოდ ბოლო მოვლენების ჭრილში. ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაცია, ანუ მის შესრულება და მისი სარგებლის მიტანა კონკრეტულ მოქალაქეებამდე, ეს სამუშაო ადგილები იქნება თუ ვიზების გამარტივება თუ გაუქმება და ასე შემდეგ. ამას ჭირდება ყურადღება და სერიოზული მუშაობა ყველა შტოსი. მეორე, ნატოს მიმართულებით და უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიმართულებით ჩვენ გვჭირდება ძალიან მოქნილი პოლიტიკის გატარება. იმისთვის რომ არ მივცეთ საბაბი იმ ხალხს ნატოს წრეებში, ვინც ცოტა სკეპტიკურად უყურებს გაფართოებას და ნატოში საქართველოს შესვლის საკითხს, რომ აი საქართველოსში რაღაცა ვერ გაარკვეს, რა უნდა, თუნდაც არ უნდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ამ კონკრეტულ საკითხზე ხელისუფლების ყველა შტო, ყველა პასუხისგებელი პირი
ვიყოთ კოორდინაციაში და ვიყოთ მობილიზებული და მე დარწმუნებული ვარ, რომ თავად თავისუფალი დემოკრატები ამ კონკრეტულ საკითხში იქნებიან ასეთი მობილიზებული. ნახოთ, ხო, საკმაოდ რთული დღე ექნება ალბათ ქართულ ოცნებას, იმიტომ რომ გამოვა ირაკლი ალასანია, რომელიც აპირებს, რომ თავისი მთავარი მესიჯები თქვა სწორედ ხვალ, ჩვენ სამწუხაროდ უკვე ძალიან დიდი ხანია ვერ ვახერხებთ ამ გადაცემაში ყოფილი თავდაცვის მინისტრის მოწევას, ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა სამწუხაროდ დღესაც იყო უარი, თუმცა მათ თქვეს, რომ ხვალინდელ ყრილობაზე აპირებენ თავის მთავარ სათქმეს, მაგრამ ხვალ საღამოს 8 საათზე ასევე პირდაპირ ეთერს აპირებს ბიძინა ივანიშვილი, რომელიც ვიცით, რომ ტყუილა არ გამოდის ხოლმე პირდაპირ ეთერში. გამოვა, იტყვის თავის სათქმეს, რაც მოხდა იგივე მარგველაშვილის შემთხვევაში. ასე რომ, ნახოთ, ხვალიდან შეიძლება კიდევ უფრო გამწავდეს ეს დაპირისპება. თქვენი მოლოდინი როგორია, რადგან თქვენ იყავით ჩართული მათ შეხვედრაში? ეხლა რა ვქნა, თქვენ გაგიცნობთ იმედი, რომ იქნება მორიგი დაპირისპირება, რომელზეც მე იქნება რამე თუ არა. მაგრამ რომ ჟურნალისტებს უნდათ რომ იყოს ეს და ძალიან არა, თემატურად. თემატურად დაუშვათ გასაშუქებლად შესაძლებელია. მე მგონია რომ ხვალ იმაზე მეტი რამე და სიახლე და ასე ვთქვათ რაღაცა ისეთი მოხდეს, რაც არ ვთქვა თუ არ მომხდა ამ დღეების განმავლობაში, ეს მოლოდინი მე არ მაქვს. მე არც იმას ველი რომ ირაკლი ალასანია ყრილობაზე რამე ისეთ სიტყვის რომ მე საქართველო გაწინდება. ან იმას იტყვის რომ აგერვარ და მორჩა და სხვები რა ესე იგი და კი მან თქვა რომ მათი გამოსვლით ახალი ეპოქა იწყება ქართულ პოლიტიკაში. ყოველ დღე ახალი ეპოქა იწყება ჩვენს ცხოვრებაში ხოლმე, მათ შორის პოლიტიკური პარტიის ცხოვრებაში. ყრილობა ძალიან მნიშვნელოვანი მოვლენაა. ირაკლი ალასანია მო შეგახსენებთ, დატოვა პარტიის თავმჯდომარის პოსტი 2 წლის წინ. ახლა პარტიას გადაწყვეტილი აქვს ამის თაობაზე წინასწარ გაცხადა, რომ იგი პარტიის ლიდერობას უბრუნდება. მეც დავტოვე ეს პოსტი, მაგრამ მე არ ვაპირებ დაბრუნებას, მინდა ახლა ვთქვა, რომ არ იყოს სპეკულაციები. და ეს მნიშვნელოვანია, ყველა ყრილობა პარტიის, ეს არის მნიშვნელოვანი მოვლენა. თქვენ ხვალ ალასანიას ყრილობაზე როგორც პარტიორი? ალბათ მივალ როგორც პარლამენტის თავმჯდომარე პირველ რიგში, იმიტომ რომ კოლეგები არიან, რომლებიც ახლა ბოლო დღეებში განვითარებული მოვლენები, ეს არის ძალიან საფწუხარო მოვლენები. მაგრამ ჩემი მისვლით თუ არ მისვლით არანაირი ესე ვთქვათ შორსმიმავალი დასვენების გაკეთებას არ ურჩევ არავის, თუ არ მივედი ამით მე გაბუტული ვარ ვინმესთან, ან თუ მივედი ამით ესე იგი რაღაცაზე მეტად ვინ სხვასთან ვარ გაბუტული და ასე შემდეგ. არა, პოლიტიკურ ენაზე თუ მიხვათ შეიძლება ეს არაპოლიტიკურ ენაზე გარედან დანახული თვალი შეიძლება ეს ბევრ ამას ნიშნავს. თავისუფალი დემოკრატები არიან ჩვენი პარტნიორი პარტია წლების განმავლობაში, ისინი არიან რესპუბლიკური პარტიის კინაოპტი პარტიასთან ერთად მეტი რატო უნდა ვთქვას. რესპუბლიკური პარტიის შემდეგ ისინი არიან მეორე ლიბერალური პარტია საქართველოში, ასაკითაც ასეა და ჩვენ გვაკავშირებს საერთაშორისო დონეზე ძალიან ბევრი საერთო ამბები. მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს პარტია და საერთოდ ნუ უბიძგებთ ხოლმე პარტიებს, რომ გახდეს ერთი ადამიანი. და ეს თავისუფალი დემოკრატები არ არის ირაკლი ალასანია და არც ირაკლი ალასანია თავისუფალი დემოკრატები. ზა უამრავი ადამიანია იქ, ვისთანაც წლების განმავლობაში საქმიანობა გვაკავშირებს. თუმცა არ შეგედავებით, მაგრამ მე არ იმიტომ, რომ რესპუბლიკური პარტიის ლიდერი ზის ჩემთან ახლა სტუდიაში, ერთადერთი პარტია ყოველ შემთხვევაში აქამდე ვინც მოვიდა, ესე რესპუბლიკური პარტია, რომელშიც ბევრი ლიდერები არიან. სხვა თითქმის ყველა პარტია ერთი ლიდერის გარშემოა და ეს ალასანიას შემთხვევაში ცასი. საქართველოში მრავალპარტიულობა დამკვიდრდება მაშინ, როდესაც თქვენ შეგეძლებათ განაცხადოთ, რომ აი რამდენი პარტია, სადაც ბევრი ლიდერი ტრიალებს და ერთად არიან. ეს იქნება, მე არ შემიძლია ვამთავრებთ უკვე. ვამთავრებ და ჩვენი ინტერაქტივი მინდა რომ გითხრათ, შეჯაება ჯერჯერობით 10200 ვერ ხედავ, 10 ზარია თუ არ ცდები, აქედან 7215 ჩვენი მაყურებელი თulis რომ ქვეყანაში არის პოლიტიკური კრიზისი. და კითხვა ეს იყო, არის თუ არა პოლიტიკური კრიზისი? კი, როგორ აღიქვამს თქვენი ამომრჩეველი, როგორ აღიქვამს ჩვენი მაყურებელი? შეიძლება მე ამ თემაზე ჩვენი მოსახლეობის ორივე ნაწილს, ვინც ამბობს, რომ არ არის და ვინც ამბობს, რომ არის, შენ ორივეს მინდა რომ ცოტა იყოს იმედი გაუცრუო, ვინც თulis რომ არ არის კრიზისი და თulis რომ ყველაფერი კარგად არის, ასე არ არის. მე ეს მოვლენები მაგ უფრო მიბიძგებს ასეთი ფორმულისკენ, რომ არის კრიზისული მოვლენები, რომელიც მალე დაიძლევა. კრიზისი არის ის ვითარება, როდესაც გამოსავალი არ ჩანს, როდესაც არის ჩიხი, როდესაც არის არ ვიცი რაღაცა მოლოდინი, რომ ჩამოიგრევა ქვეყანა და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ამასთან არ გვაქვს საქმე. იყო კრიზისული მოვლენები და მე დარწმუნებული ვარ, რომ აი სწორედ ხვალიდან, არ ვიცი დღეიდან, გუშინდლიდან ესწავა კრიზისული მოვლენების კლებისკენ და არა მატებისკენ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ არ გვექნება ძალიან სერიოზულ საკითხებზე სერიოზული მსჯელობა, დებატები პარლამენტში, საზოგადოებასთან, კოალიციაში, კოალიციის შიგნით, კოალიციის
გარეთ, მაგრამ რაც კრიზისების შექმნით არავინ არ იქნება დაკავებული. Და რადგან კრიზისს ვახსენებთ, მე არ შემიძლია თქვენი ეთერი დავტოვო დღეს 7 ნოემბერს, ისე რომ არ შევეხმიანო იმ 7 ნოემბერს, როდესაც მართლა კრიზისში შევიდა ქვეყანა, როდესაც მართლა მოხდა ის უბედურება და აქაც ამ შენობაში, სწორედ ამ წუთებში, ამ საათებში ხდებოდა ის რაც მოხდა 2007 წელს. Მე მინდა რომ ეს კრიზისები ჩვენ გვახსოვდეს და ყველა ვეცადოთ რომ თავიდან ავიცილოთ თუნდაც რაიმე მსგავსი. ეს უკვე გავიარეთ. ეს აღარ გჭირდება. Და მოდი იქნებ ყველამ ცოტა უფრო მეტი პასუხისმგებლობით ვაკეთოთ ჩვენი საქმე. ცოტა თუ მოვინდობთ, ყველაფერი იქნება გაცილებით კარგად. Да, დიდი მადლობა. ისე საქართველოს ქართულ პოლიტიკაში გუნდის წევრ თავდაცვის მინისტრებს ერთგვარი უცნაური ბედი აქვს თუ არ ვიცი რაღაც ბედის წერა, ესე ვიტყოდი, მაგალითად წინა ხელისუფლება ახსენეთ და ბუნებრივია გამახსენდებოდა ასევე გუნდის წევრი თავდაცვის მინისტრი როგორც წავიდა ოპოზიციაში. ორი ირაკლი, ორი თავდაცვის მინისტრი. ორივე თანაკურსელი. ორივე თანაკურსელი, ხო, ნახოთ ეს ბედია თუ ბედის წერა, როგორ განვითარდება ანალოგიები არ იქნება სწორი, არც მინისტრების შედარებაში, არც მოვლენების შედარებაში. არანაირი ხიფათი და საფრთხე ქვეყანას არ ემუქრება. ვწდები თქვენი მეუღლის ჯგუფელები იყვნენ, ხო? კი და ორივე ირაკლი. მეტყვით ჩამოთვალო კიდე დანარჩენი, იმიტომ რომ მათზე დაბალი რანგის ჩამოთვალეთ ეპოქა მხოლოდ იცოდეს საკუთარი. მათზე დაბალი რანგის ძალიან ცოტაა. ვინ ჩამოგვითვალეთ? საინტერესოა მართლა ეს ძალიან საინტერესო ჯგუფი. ხო, არა, ირაკლი ალასანია, ირაკლი ოქროაშვილი, წინა ხილაშვილი, კოტე კუბლაშვილი, გიორგი პაპუაშვილი. აი, ნუ აღარ გავაგრძელებ კიდე ყველა მინისტრია ან ყოფილი პარლამენტარია ან ახლა ძალიან მნიშვნელოვანი თანამდებობებია. მაშინ ერთ საიდუმლოს გაგიმხელთ ბოლოში. გამხილე. რა შეასაქმე საიდან გამოვიდა ეს ესე იგი 35 კაცი იყო ამ ჯგუფში და ამდენი ახლა მართლა ჩამოთვლა ძალიან შორს წავიყვანს. საიდან? სულ ორჯერ მომიწია მათთან ლექციის ჩატარება. მაშინ ვიყავი ახალგაზრდა ასპირანტი იურიდიულ ფაკულტეტზე, საერთაშორისო სამართლის ფაკულტეტზე ლექციებზე შევდიოდი და 2 საათი შევედი მათთან ლექციებზე. ხო და ნუ გასთხოთ მაშინ მერე კოტე კუბლაშვილის რაღაცეებზე პასუხს, იმიტომ რომ თქვენ ყოფილიხართ მისი ლექტორი, ასე რომ გაიხსენეთ ხოლმე. პასუხს ვაგებ ყველაფერზე, კი ბატონო. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, რომ მოიცალეთ, დატვირთული სამუშაო დღე გქონდა, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. ნახვამდის, კარგად ძანდებოდეთ. ზურაბაშიძეც მათი კურსელია, რიკადონიძეც მათი კურსელია. მოიწვიეთ ეს კურსი, საკმაოდ საინტერესო გადაცემა გამოდგა. კი, სიამოვნებით, ეს კარგი იდეა იყო. ისე მართლა მოვიწვევ ერთად. ოღონდ ოქროაშვილსაც, ალასანიასაც, თინა ხიდაშელს და ვიკადოლიძეს და ასე შემდეგ. ხო, ერთად კარგი გამოვა ნამდვილად. ნახვამდის. ძალიან დიდი მადლობა. მაშინ ეს იყო საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის